მოგესალმებით. დღეს არის 17 ივნისი და ჩვენ განვიხილავთ დღის არკანის ენერგიას. მეგობრებო, დღევანდელი დღის არკანი საკმაოდ პოზიტიური არკანია. დღევანდელი დღე იქნება თქვენთვის საკმაოდ მოტივირებული, იქნებით ენერგია მოზღვავებულ ენერგიებში. დღეს რაც არ უნდა გააკეთოთ, რასაც არ უნდა მოკიდოთ ხელი, გამოგივათ ყველაფერი აბსოლუტურად თქვენ სასარგებლოდ. დღეს გექნებათ, იცით როგორი შეგრძნება, რომ მოგინდებათ ბევრი რაღაცის გაკეთება, შეიძლება არსებული საქმეების დამთავრება, შეიძლება მოგივიდეთ ახალი იდეები, რომელიც განახორციელეთ, რადგან თქვენ სასიკეთოდ იქნება დღევანდელი ენერგიები. კომფორტულად და მშვიდად იგრძნობთ თავს, აღელვება არ გექნებათ, ვინაიდან თვითონვე გექნებათ ეს შეგრძნება, რომ ყველაფერი გამოვა ისე, როგორც თქვენ გსურთ. ერთადერთი რაც შემიძლია გითხრათ, რომ ყურადღება მიაქციეთ თქვენს მენტალურ და ფსიქოლოგიურ ჯანმრთელობას, მეტად იზრუნეთ თქვენ თავზე. ვიცი, აქ ბევრი ხართ ჩემი მაყურებელი, რომელიც ბევრს მუშაობს, ალბათ ძალიან გადატვირთული გრაფიკი აქვს. აი ადამიანები, რომლებმაც არ იცით დასვენება რა არის და ზუსტად დღევანდელი დღე არის იმის ენერგიების დღე, როდესაც საკუთარ თავს შეგიძლიათ მიცეთ სიმშვიდის და სიწყნარის უფლება, დატკბეთ საკუთარი თავით, უფრო მეტად მიაქციოთ საკუთარ შინაგან მეს ყურადღება, ვინაიდან მატერიალური საქმეები ბევრად მარტივად გამოგივათ, ბევრად, აი, როგორც იტყვიან ხოლმე, წყალივით წავა და ასე გადაიჭრება, არანაირი პრობლემები, არანაირი ცუდი ნეგატიური ენერგიები არ არის დღეს. აქედან გამომდინარე, დღევანდელი დღე ჩემი რჩევა იქნება, რომ საკუთარ მენტალურ, ემოციურ მდგომარეობას დაუთმოთ, რადგან ვხედავ აქ, რომ ბევრს გესაჭიროებათ მსგავსი, რადგან საკუთარი თავის გადაწვა პირდაპირ აისახება ფიზიკურ, არა მარტო ფსიქოლოგიურ და მენტალურ, ფიზიკურ ჯანმრთელობაზე. აქედან გამომდინარე, მოუფრთხილდით საკუთარ თავს და დატკბით დღევანდელი დღის ენერგიებით. მე გისურვებთ ბარაქიან, მშვიდ.